მეგობრე, როგორ ახართაბა, როგორ გითხოთ, ხომ ხართ კარგად? მოვიდა და კარგული, ესე იგი 2 დღის შემდეგ. ცუდი გოგო ვარ, რომ არ გამოჩდი, მაგრამ მეპატიება. ესე იგი 3 დღეა, ჩემი უფრო ცოტა გვიან მოდის ხოლმე, სხვაგან მიდის ხოლმე და ეს ბავშვიც ისე ეწყობა, რომ აი ვერა და ვერა რა. ჭიჭინებს, სულ ჭიჭინებს, ჭიჭინებს და აზრი არ აქვს ხოლმე და ეხა დავაძინე ეს წუთი და შემოვარდი ეგრევე. მეთქი ვიდეო გადავიღო და საჭმელს გავაკეთებ მეთქი. ესე იგი გუშინ წინა ცხოვრ ვერ იმოსაქენდა, ხა გუშინაც გასული ვიყავით, რა ვიცი, ცოტა ხანი გასაინოდ გავიარეთ, გამოვიარეთ. მე ეს დაიძინა დაღლენი მოვედი იქიდან, ხო და აბა მთელი ის ხელში ატარე 9 კილოიანი გოჭი როგორია, ხო და სეინო მაგერ დაღლა უფრო იყო, მაგრამ ხო და ვერა, აი ვერა მე გასაშიდაც ხომ არა კალის კანკონო წაღებული, ხო და ხელით ვერ მოახერხე. ამიტომ არ გადამიღე, არაფერი მოკლედ. ხო ეხა მოვედი, ქათამ გავურუწე უკვე აქ მიდეს ჩემი ქათამ ჩოი, ხო და დრო შევწვა, ახალი კარტოფილიც მაქვს და ერთად რაღაცებში დუხონკაში შევწავთ, ხო ვიფიქრე. ესე იგი მაშინდელი ფლავი მქონდა, ჭამეს ჩემებმა, ხო და დღეს კიდე რომ ნახე ცოტა კიდე გადავყარე ისიც. მოდი ხანი გავაკეთე, ახლა მაცი ვარში კი არ იყო გაფჭული, მაგრამ დრო ხო გაუდის არა, გადავყარე ის ქათმის ჩხირები და ისიც რო ვიყიდი ამის და ისიც იყო, ისიც გადავყარე ცოტა. ის საერთოდ გადაყრა არ შეიძლება, მაგრამ არ შეიჭამა და რამდენი ხანმე ქნებოდა არა. ამიტომ ცოტა უნდა გამეკეთებია ქათმის ჩხირები. ზარდა ბევრი არ შემიწვია, მაგრამ რა ვიცი, არ შეჭამს. უფრო სწორად ჩემი თვალი არ დაემთხვა სახში, გუშინაც გუშინა ძალიან გვიან მოვიდა და სახში არ ჭამია საჭმელი და შეინა. საჭმელი აღარ შეიჭამა. ეხა გავაკეთებ ქათამს. რამდენდა ციცით მეთქვა რაღაც მინდა და რაღაც კომენტარს მინდა რომ გამხოვრებოდი, მაგრამ თავ შევიკავებ, არ უნდა გამხოვრება, ჯობია თავი შევიკავო. დავალებით ხო, ჯობია. ესე კი ხა დავიწყებ ჩემ ქათამს მოვიყვა თქვენთან. ჩემი ქათამი მოვიყვანი, ჩემი ქათამი თქვენ. ეხლა ფეხებს არაკეთებს ბევრი მგონი კი და არაკეთებს არაკეთებენ, მაგრამ მე ვაკეთებ ხოლმე ფეხები. ყველაზე კარგი ნაწილია ჩემი აზრით, ყველაზე კარგი. ხო და ამიტომ მე ვაკეთებ ხოლმე ფეხებს, მაგრამ თავს მართლა არ ვაკეთებ ხოლმე. თავს არა. ის ფლავი რო გავაკეთე, მოეწონა ცოტა, შეიძლება ის კარგი იყო. ნუ ბევრი არც ერთი ერთნაირი ხორციღა იყო შეგინ და ცოტა ის ამინჯი. მაგრამ ეს გამოვიღე აღარ. ისე მოეწონა. კარგი იყო. ამას გავკუჭავ ხა და მეტი აღარაფერი აღარ უნდა.
ესეც იყავით ბაზარში, კალიას ყოდა წყვანი. საყიდელი მქონდა და ხოდა წავყანი კალიასკით. ბარტყი. ხო მოიბაზიანეთ და მოვიდით. გამოგულოთ ჩვენი ქათამი. ის რო იციან, ანუ თლიუსო თუ რაღაცა ხელი არ უნდა მოკიდო, მგონი. შეიძლება უშლობაში მოკიდეთ, ხო ალბათ არ მახსოვს. აი ამ ხარზე აქ მარიკუნას ესე შავი ლაქა, შავი რა ყავის ფერი არის. აღარ მახსოვს, მაგრამ გონი ცადე მოკიდე და მე დავიდევი ხელით რაღაც საპატო გამოყვეს. აღარ მახსოვს, როგორ ადგილზე იყო. შეიძლება მაგ ადგილზე იყო. მომასლე გამოყვა. ხარზე აქ პატარა შავი ლაქ. კაი ხელა. აი დიდია. ალბათ მაგის ბრალი. მოგესურვებ. თხლიფს ფრაქტიკის დახიან. მოთხლიფია რომ მისულ რომ გონი ზედა პირზე არის იმენა კარზია უბრალოდ ლაქასავით არის. არ ვიცი თუ დღეს დახიან მაგას. ნატად არ ვიცი. ხო და ეხა დღეს გახდა მარიკუნა 11 თვეს, ამხელა გუგუ უკვე რა. ხო და სამიერთი წელს გახდება ივნისში 4 ივნის. ტრავიცია. თქვენი აზრით ვინც უყურებს ახლა ამ ვიდეოს შეიძლება თუ არა ერთი წლის აღნიშნა დამწერთობა თუ შეიძლება. აი ჩემი აზრით აღნიშნოს არაფერი არ უჭირს თქო უბრალოდ ორტი და იგეთები რა ვიცი. მე ფიქრობ მარტო ნათლიებს დაუპატიჟებ თქო. მეც არავის. და ჩემი შვილებს. ხო, და რა ვიცი. თქვენ რას ფიქრობთ, შეიძლება თუ არ აღნიშნო. თუ мама ჩემი უმნეოდა ეხა, რომ არიციო შენ რომ არ შეიძლება ვითო. ერთი წლის აღნიშნო. ადრიდენიდან ისე მახსოვს, რომ არ შეიძლება ვთქვა, რა ვიცი. ეხლა შეიცვალა ყველაფერი, თანამედროვდა ყველაფერი და
ჩემსვე ჩემი ქათამი ხოლმე დოხონკაში ბრძანდება უმენში უფროსო მაციურის ხმა ჩართული ალბათ ძალიან ისმის ხო და გამჩნდებით ახლა და გაჩვენებთ როგორ გადაიბრაწებათ ასე მე და გაჩვენებთ ვიდეოს ჩავკირთავთ ჩემი არც გამოწერა არ დაგავიწყოთ და მადლობა ყველას ვინც მიყურეთ კოცნით ბევრს კარგად იყავით